ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი. საღამო მშვიდობისა, მსოფლიოს შოუ-ბიზნესში მიმდინარე სიახლეებით ეთერშია ინფორმატორის და ლაილაის 10 საათიანი ყველაზე ვრცელი გამოშვება, ასე რომ გვისმინეთ ყურადღებით. თანთა გოგვაძე ახალ სიმღერაზე ამთავრებს მუშაობას, რომელშიც მისი მეუღლეც მონაწილეობს. თუ რა როლში მოგვევლინება ჩვენ აჩიკო და რა სიურპრიზს გვიმზადებს ახალშექმნილი ოჯახი, ამას ჩვენი სიუჟეტიდან გავიგებთ. სიმღერა ეკუთვნის ჭაბუკა მირანაშვილს, ტექსტი მანანა გურგენიძეს. ჩაწერილი არის ცოცხალი ინსტრუმენტები, სიმღერა არის ფოლკის სახის. ჩავწერა ინტრო სტუდიაში. და ბალანსი კეთდება სანოს სტუდიაში. სიმღერას ჯერ სახელი არა აქვს, არ მომიფიქრებია და ძალიან მალე გამოვა. ინტერვიუში ვწერდი ხოლმე, რომ რაღაც აჩიკომ ბექები უნდა ჩამიწეროს სიმღერაში თქო და აჩიკო მეუბნებოდა, რომ ეს არა, არა აჩიკო ამბობდა, რომ ფულს მიხდის და იმიტომ. რაღაც ახლა ვერ გეტყვით რამდენი გადაუხადე. 24 საათის სცენაზე ერთად არ ვიდგებით, მაგრამ შეიძლება ჩავწეროთ რამდენიმე სიმღერა ერთად, რომ იყოს, რა იცი რა ხდება. ეხლა ვწერთ ერთ სიმღერას, აი ხვალ ვწერთ ერთ სიმღერას, დუეტს, პეკეს სიმღერას. ძალიან კარგი დუეტია, ჩვენ ორივეს მოგვწონს. და შემდგომ რა იქნება, არ ვიცი. ზეკ კიდე ჩაწერს ერთ სიმღერას თამთა და მერე წავალთ მაროკოში. ეს არის სამომავლო გეგმები. ჩაიწერება ეს სიმღერა, ჭაბუკას სიმღერა, ფოლკი, ჩაიწერება დუეტი და ჩაიწერება ერთი რეგე, მიკას სიმღერა და ამ სამიდან უკვე საშუალება გვექნება ამოვირჩიოთ, რომელზე შეიძლება კლიპი გადავიღოთ. და სექტემბერში გადავიღებ კლიპს, აუცილებლად. რომელზე ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ნახავთ რომელიმეზე აუცილებლად. იმიტომ რომ კლიპი დიდი ხანი აღარ გადავუღია. მობილურს ჩამოიყიდებს. ესეთი ეჭვიანია ხა სანამ. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.